Kalep o Kaşgar'da diyor. Dasavleti o hegemoni. Da kargavs teritoriyebs. Da dakarguis pirobebshi ყველასთან გადადის ისეთ რეჟიმში, რომ მაშინ ფინანსურ რაღაც ზიანს მოგაყენებ, მაგით ემუქრება ყველას. Და ეგ რა თქმა უნდა მთელი დედამიწის მასშტაბით, ვინცაც ძალა აქვს, ყველას უნდა მაგ მდგომარეობიდან განთავისუფლება. Იმას დასავლეთს რო არ ქონდეს ეგეთი ბერკეტი, ვიღაცაზე პოლიტიკური ზეწოლა აწარმოოს, ფინანსური ზიანი აყენოს. Ამიტომ მაგისი მაგისი მომხრე იმდენად ბევრია უკვე მსოფლიოში, რომ აქ მხოლოდ რუსეთზე კი არ გადის ეს. Ეს არ დამთავრდება მანამ, სანამ დასავლეთს არ გაუქრება ეგ ბერკეტები. არაფერი არ დამთავრდება რაღაც ეს თითქოს რანაირ რეჟიმშია ის ხალხი, ანუ აი თითქოს რაღაც აი ერთი კვირაც და რაღაცა თითქოს დამთავრდება. არაფერი აღარ დამთავრდება. აქ უკვე გადავედით დაპირისპირების ეპოქაში, სადაც ომები მოხდება ხოლმე. ვინც რომელი ქვეყანაც ცოტა არაადეკვატურად მოიქცევა, იქ მოხდება ომი. მასეთ ეპოქაში შევდივართ. მის ტერიტორიას გამოიყენებს. ხო და აქ რო ვიღაცა ქართველი პოლიტიკოსები და ჟურნალისტები და არასამთავროები რო გამორბიან და გაიძახიან, რომ აბა რა უნდა უქნათ, კაცო, როგორ მთელი მსოფლიო ფეხზე დგას და ჩვენ არ უნდა შეუერთოთ, მან რას იძახიან, კარგად უნდა გავიგოთ. მთელი მსოფლიო შეიგულისხმება დასავლეთი და დასავლეთისკენ უნდა ვიყოთ, ანუ უნდა ვიომოთ დასავლეთს თუ დაჭირდებათ. ეგ მესიჯია სინამდვილეში და რომ ვიომებთ, მოხდება ეგ, რომ საქართველო ი გახდება კავკასიური ავღანეთი. რა თქმა უნდა ეს აქედან გამომდინარე გაირკვევა ჩვენ ტერიტორიაზე რომელი მოერევა და ვერ მოერევა ჩვენ ტერიტორიაზე დასავლეთ, ეგ ყველას უნდა ეს თან ეგ რატომ არ უნდა ვცადოთ, გარდა იმისა რომ ავღანეთთან არ უნდა ვიქცეს, ეგ თუ ვინმეს არ ესმის მე არ ვიცი, მაგრამ მეორე მიზეზი რატომაც ეგ არ უნდა ვცადოთ არის ის, რომ თან მაგის ყველაფერი რო გავაკეთოთ იმისთვის რომ დაუპირისპირდეთ, წააგებს დასავლეთი ამ რეგიონში. Ეგ უკვე ჩანს. დასავლეთის დრო მიდის. Აღარ არის ის დრო, რომ აი ისტორია დამთავრდა, იქ გამოშტერებული ფუკუიამა რო ყავდათ და რო გამოაცხადო, რომ დამთავრდა ხალხო ისტორია, აწის სუასე ვიქნები. არ დამთავრებულა ხო ისტორია ფაქტი. ამიტომ ეს არის ის, რასაც ვეუბნებოდით ამდენი ხანი მოსახლეობას და პოლიტიკოსებსაც, რომლებსაც არ ესმოდათ, ახლა ვიღაცებს ფათაშორის ვიღაცებს ჩემი აზრით ესმოდათ, იმიტომ რომ ჩანს მით უმეტეს იძულებული გახდნენ ეხა ვიდეო გაიგონ. კი, მართალია.